ქვენც ჩაერთეთ ამ პროცესში. შეავსეთ სააპლიკაციო ფორმა პირველი არხის ვებგვერდზე, ჩაწერეთ თქვენი საყვარელი სამი ლიტერატურული ნაწარმოები. რის შედეგადაც გაირკვევა ის 60 საუკეთესო წიგნი, რომელიც ყველაზე მეტმა მკითხველმა დაასახელა. მერე კი დაიწყება წიგნების ნამდვილი ბრძოლა. პირველი 15 ადგილის მოსაპოვებლად. 15 საუკეთესო წიგნი, 15 საუკეთესო წარმდგენით იბრძოლებს პირველი ადგილისათვის. ეს იქნება გაცოცხლებული წიგნების ბრძოლა.